წმინდა თეოფანე დაყუდებული გულის განწმენდისათვის. როგორ აღვასრულოთ ეს საქმე? რისგან დავიწყოთ, რა გავაკეთოთ შემდეგ? როგორია საერთოდ თავის გამოსწორების შინაგანი გზა? ადამიანის გული ღრმა, როგორ შევიტყოთ რა ხდება მასში? მით უმეტეს რა უნდა ხდებოდეს ცნობილ გარემოებების დროს? ყველას თავისი ხასიათი აქვს, ყველას თავისი განწყობა აქვს, თავისი ვნებები, მიდრეკილებები, ჩვევები, ამიტომ თითეულს შინაგანი თვითგამოსწორების თავისი გზა უნდა ქონდეს. ერთი გზის დადგენა ყველასათვის არაფრით არ შეიძლება. თვითგამოსწორება არ არის ცივ შეხედულებათა საქმე, არამედ ცოცხალ მუყაით მოქმედებას მოითხოვს, რომელიც გულის სიღრმეში აღესრულება. ქრისტიანობა საიდუმლოა არა მარტო საფუძველში, არამედ დანამატშიც. გულში მისი განვითარების გზა ჰგავს დაფარულ და დახლართულ მიწისქვეშა გზას. მასზე მოსიარულეს ეტყვიან: აი გზა, და ვინც ამ გზით სიარულს გადაწყვეტს, თვითონ მიდის უკვე. კი, მაგრამ ვინღაც ხონდება, იკითხავს ვინმე, როცა წარმოიდგენს თვითგამოსწორების მთელ სირთულეებს. ამგვარ შეკითხვაზე მაცხოვრის პასუხით უპასუხებთ: კაცთაგან შეუძლებელი არს ესე, ხოლო ღვთისამიერ ყოველივე შესაძლებელი არს. ის, ვინც გადასწყვეტს დაიწყოს ქრისტიანული ცხოვრება, წმინდა საიდუმლოებების გზით იღებს სული წმინდის მადლს, რომელიც ანათლებს, ამტკიცებს და ანუგეშებს მას. ეს მადლი იმყოფება მასთან განუშორებლად, ხემძღვანელობს მას ყველაზე ბრძნული და წინდახედული სახით, მთელი დრო მისი მიწიერი საშიში მოგზაურებისას. და ვის შეუძლია იმედი ქონდეს, რომ თავად აღასრულებს თავისი გულის გამოსწორების საქმეს? ნუ თუ ასე წმინდა საქმეში შეიძლება ვინმე ელოდოს წარმატებას ადამიანთა შემწეობისა და ადამიანური შესაძლებლობებისაგან, მოისმინეთ რას ამბობს უფალი: გასხურებთ განწმენდი წყალს და გაგწმენს ყოველი უწმინდურებისაგან, მოგცემთ ახალ გულს და ახალ სულს ჩაგიდგამთ შიგნით. ამოგაცლით ქვის გულს სხეულიდან და ხორცის გულს ჩაგიდგამთ, ჩემს სულს ჩაგიდგამთ შიგნით. ყველაფერი ღვთისგანაა, სწორედ მას მივანდოთ თავი, წარუდგინოთ საკუთარი თავი მის მადლიან მოქმედებას, როგორც უწმინდური და უსახური ნაერთი, რისგანაც იგი, ვითარცა მხატვარი და შემოქმედი, შექმნის ჩვენ გამპატიოსან ჭურჭელს. ჩვენი მხრიდან შეგვიძლია ღმერთს წარუდგინოთ თვითგამოსწორების მხოლოდ გულწრფელი სურვილი და სრული მზადყოფნა მისი ბრძანებებისადმი მორჩილებისა. რა მოსდის იმას, ვისაც ღვთის მადლი ეწევა? როგორ მიჰყავს ამ მადლს იგი განწმენდის გზით, სიწმინდისა და უმციკულოების მდგომარეობამდე? ეს გამოხატა მაცხოვარმა უძღების შვილის იგავით. უპირველეს ყოვლისა, მადლი ასწავლის ადამიანს, როგორ აღმოაჩინოს და მოიშოროს საფარველი ცოდვისა. რამე თუ როგორ შეუდგები შრომას, თუ კი ვერ ხედავ რაზე უნდა იმუშავ? ამ მოქმედებით გონების თვალს სიბრმავე შორდება, გულს გრძნობელობა უბრუნდება და ნებელობა იღვიძეს თვლემარე უზრუნველობისაგან. ამასთან ერთად სული უნებურად ყურადღებას აჩერებს საკუთარ თავზე და თავს უყრის შიგნით მწუხარებასა და შიშს, სიკვდილსა და საშინელ სამსჯავროზე ფიქრს, რაც მას მიწას წვეთს და სრულნის სხვა უფრო მაღალ საუკუნო საგანს წარმოუდგენს. ცოდვის გაშიშვლებული ხე მთელი თავისი საშინელი სიშიშვლით ახლა ცოდვილის გონიერი მზერის წინაშე დგას და უკვე წარმოშობს, რაც მისთვის ასე უჩვეულოა. თავის განკითხვას იფარავს თავს სირცხვილით,
იწვის სამსჯავროს გახსენებითა და სინდისის ქეჩნით. დამთავლებულ სულში ღვთის გულმოწყალების სხივი წარმოშობს მოალერსე სითბოს და იწვევს სინანულის სრემლთა ჩანჩქერს. უხვი უწყვეტი ცრემლი გულიდან საბოლოოდ ძირფესიანად აგდებს ცოდვის მთელ ხეს. ასე აღესრულება ყველაფერი. ახალი ადამიანი დგას უმციკმლეობის წმინდა მიწაზე და მოშურნეობს წმინდა ღვთისმოსავობისათვის. თვით გამოსწორების საქმე პატარა და ადვილის ჩანს მისი აღწერისას, მაგრამ სინამდვილეში არც ისეთი პატარა და არც ისეთი ადვილი. მრავალფერია ჩვენი საჭიროებანი. ამის გამო ჩვენში მადლის მსრუნველი მოქმედებაც მრავალფერია. ერთი პირდაპირ შეყავს ნეტარ გასასვენებელში, მეორეს კი თხანგრძლივი შემოვლებით გამოსცდის და ბოლოს მრავალგვარი მწირობის შემდეგ შეყავს იქ ვითარცა დაღლილი და დაქანცული მგზავრი. ჯერ მრუდე გზებით ივლის მასთან ერთად, შიშს და წრწოლაში ეყოლება, გასტანჯავს მას თავისი წვრთნით, ვიდრე არ დარწმუნდება მასში და თავის მცნებათა განსაცდელში არ გაატარებს. კვლავ მოიქცევა სიწრფელით მისგენ და გაახარებს მას, განუცხადებს თავის საიდუმლოდ. ვიჩქაროთ, შევიდეთ ამ მადლიან განსასვენებელში, სულიერი სიხარულის ადგილას, ღვთის მოქმედებათა და კურთხევათა გულში. ძნელია, მაგრამ ადვილი რაღაა. მას შემდეგ, რაც დაიწყევლა მიწა ადამიანისათვის, იგი ოფლით მოიპოვებს თავისთვის. ხორციელ და უფრო მეტად სულიერ სიკეთეებს. სამაგიეროდ, მათი შეძენის შემდეგ რამდენიმე ნუგეში აქვს. დედაკაცი რაჟამს შობნ წუხარი არიან, მაგრამ შობილი ყრმის სიხარულით ივიწყებს განცილ ტკივილებს. ვერ ღირს არიან ვნებანი იგი ამისა ჟამისანი, მერმისა მისა თანა დიდებისა, რომელ გამოჩინებად არ ჩვენდა მომართ. კიდევ რა შეიძლება განსაკუთრებულად გამოგვადგეს სანუგეშოდ? ის, რომ თვით გამოსწორების შრომა ერთი შეხედვით ჩანს აუტანელი, მაგრამ საქმით ასე არ არის. იგი შორიდან წარმოგვიდგება ასეთ უშველებლად, ისიც მანამდე ვიდრე საქმე შეუდგებოდეთ, თანაც აქაც, როგორც ჩვეულებრივ საქმეებში. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, ვინ როგორი შემართებით შეუდგება საქმეს. ვკითხეთ ნებისმიერ მოღვაწეს მისი შრომის სიმძიმეზე, ისიც იგივეს გეტყვით, რომ მისი შრომა შეიძლება სხვამ აწონ-დაწონოს და გამოიანგარიშოს, მისთვის კი მისი სიმძიმე არ არსებობს. ვერც ამჩნევს მას. შემართებამ სწრაფად აამოძრავა მთელი მისი ძალები. შთანთქა ყველა საზრუნავი და ამაღლდა იგი წინააღმდეგობასა და მოუხერხებლობასა ზედა. და იგი მიდის სწორი და ფართო გზით. ასევეა ცხონების საქმეშიც. სასუფევლის გზა ვიწროა. ქრისტეს უღელი მძიმე გვეჩვენება ოღონდ, მანამდე სანამ გარედან მაცქერალი ვართ. მაგრამ როდესაც გულში ჩაისახება და წარმოიქმნება მაცხოვნებელი გადაწყვეტილება, მას თან ახლავს უკვე შემართება კეთილი საქმისადმი. ქრისტეს შემართებული მიმდევარი კვალში მიყვება მას, ხარობს და ყველაფრისათვის აკურთხებს მას. შორიდან მაცქერანი ხედავენ მას მომუშავესა და წყლულებში. ის კი ვითარცა გულთამხილავის ისე ყველას წინაშე აღიარებს, რომ იგი და მისი მსგავსნი ცხოვრობენ ვითარცა უცნაურნი და საცნაურნი, ვითარცა მწუხარენი და მარადის გვიხარის, ვითარცა გლახაკნი და მრავალთა განვამდიდრებთ, ვითარცა არანაირი გვაქვს და ყოველივე გვაქვს.
იკითხავთ, როგორ შევიძინოთ ასეთი შემართება? ლოცვით, მხოლოდ სარწმუნოებით აღვლენილ ლოცვას შეუძლია ძირს ჩამოიტანოს ამგვარი ღვთიური ცეცხლი. ვილოცოთ, რომ შემართება, გადაწყვეტილება და ცოდვიანი ძალისაგან გაღვიძებები მოგმადლოს უფალმა. აწვიარ შამი, განღვიძება ჩვენ და ძილისაგან. აწ უმახლობელეს არს ჩვენ და ცხოვრებაი. ღამე იგი განგვეშორა და დღე შემოგვეახლა. ღმერთმან, რომელმა თქვა ბნელისაგან ნათელი გამოგწყინებად, რომელმან გამოაბწყინვა გულთა შინა ჩვენთა განსანათლებლად მეცნიერებისა, დიდებისა, ღვთისა, წინაშე პირსა იესო ქრისტესა. ხოლო ღმერთმან, სასვეებისამან, აღგვავსენინ თქვენ ყოველთა სიხარულითა და მშვიდობითა სარწმუნოებად და აღმატებად თქვენ და სასვეებითა და ძალითა სულისა წმინდისაითა.